გაატარეს ხელიზაფხული ეგვიპტეში ინტერკონტინენტალთან ერთად. ხურგადა, ეგვიპტის ოაზისი. დაგვიკავშირდით. ქართულმა კლუბებმა თბილისის დინამომ და ზესტაფონმა ევროპის ლიგის ჯგუფურ ეტაპზე გასვლა ვერ შეძლეს. თბილისის დინამომ ეროვნულ სტადიონზე საბერძნეთის აიქთან თამაში ფრედ 1-1 დაასრულა. პლეი-ოფის პირველ შეხვედრაში დინამო საბერძნეთში აიქთან 1-0 დამარცხდა. ორი მატჩის ჯამში კლუბებს შორის ანგარიში 2-1 დაფიქსირდა და ევროპის ლიგის ჯგუფურ ეტაპზე აიკი გადავიდა. შეხვედრის პირველი გოლი მატჩის დაწყებისთანავე მეორე წუთზე დინამოს კაპიტანმა ალექსანდრე კოშკაძემ გაიტანა. გატანილი ბურთის შემდეგ გულშემატკივართა უმრავლესობა საკმაოდ პოზიტიურ პროგნოზებს აკეთებდა და გამარჯვებაშიც დარწმუნებული იყო. ძალიან მაგრა თამაშობა ჩვენები, იმედია მეორე გოლსაც გავიტანთ. როგორ დასრულდება თამაში თქვენი აზრით? 3-0. ამაყოფილი ვარ ძალიან და მომეწონა, იმედია გავიმარჯვებთ. გოლია რომ მოვიგებ, მაგრამ ამ ანგარიშით არა, კიდე გავუტანთ ალბათ მეორე ტაიმში. თამაშით ბევრად ჯობი ვარ, რასაც უყურებ. შეხვედრის ძირითადი დრო 1-0 დასრულდა და ინიშნა დამატებითი ტაიმები. დინამოელები 110 წუთის განმავლობაში იგებდნენ. დამატებით მეორე ტაიმში 119 წუთზე დინამოელები საკუთარ კართან დაჯარიმდნენ. მსაჯმა პენალტი დანიშნა, რომელიც ბერძნებმა ზუსტად გამოიყენეს და ორი მატჩის ჯამში გამარჯვების ანგარიში დააფიქსირეს. ეროვნულ სტადიონზე მატჩი საკმაოდ დაძაბულად და არაკორექტულად მიმდინარეობდა. არბიტრმა UEFA-ს ოქრის მიხედვით ფეხბურთელებს 6 ყვითელი და 3 წითელი ბარათი აჩვენა. მეორე ტაიმში ფეხბურთელებს შორის დაპირისპირების გამო თამაში რამდენიმე წუთით შეჩერდა. გაწევ გამოწევაში დინამოელთა მთავარი მწვრთნელი ალექს გარსიაც ჩაერთო. როდესაც გუნდი იგებს ეს ფეხბურთელების დამსახურებაა, ხოლო როდესაც აგებს ამაში მწვრთნელია დამნაშავე. ასე რომ მარცხს სხვას ნუ დააბრალებთ, ასეთი განცხადება გააკეთა დინამოს მწვრთნელმა ალექს გარსიამ მატჩის დასრულების შემდეგ. გარსიამ საკუთარი გუნდის ფეხბურთელებს მადლობა გადაუხადა. კარგი პირველი ტაიმი ვითამაშეთ, გქონდა გოლის გატანის სხვა შანსებიც, რომლებიც ვერ გამოვიყენეთ. მეორე ტაიმში კი ბიჭები დაიღალნენ, მე ძალიან ვამაყობ ჩემი გუნდით. ისინი მაქსიმალურად დაიხარჯნენ. როდესაც გუნდი იგებს ეს ფეხბურთელების დამსახურებაა, ხოლო როდესაც აგებს ეს მხოლოდ ჩემი ბრალია. დინამო ძალიან კარგი გუნდია თამაში, იმიტომ გაგვიჭირდა რომ გოლი მეორე წუთზე გავუშვით და გადაწყობა გართულდა. შესვენებაზე გუნდი გავამხნევე და თამაშის მეორე ნახევარში უკეთესი ფეხბურთი ვაჩვენეთ. თამაშის დასრულების შემდეგ მატჩი ეროვნული საფეხბურთო ნაკრების მწვრთნელმა თემურ ქეძბაიამ დინამოს გენერალურმა დირექტორმა და ფეხბურთელებმა შეაფასეს. სამწუხაროა ახლა პრინციპში ბიჭებმა ყველაფერი გააკეთეს რა. მაგრამ ერთი შეცდომა დაუშვეს მთელი თამაშის განმავლობაში და დაისაჯა გუნდი. ესეთ თამაშზე შეცდომის ის არა გაქვს. ამიტომ სულ ყოველთვის 90 წუთის განმავლობაში, 10 წუთის განმავლობაში რაც მოუწიათ ბიჭებს, უნდა იყოს კონცენტრაცია ყველანაირად. მაგრამ კაია რომ მაინც ამდენი ხალხი მოვიდა და ბიჭებმა ყველაფერი გააკეთეს რაც შეეძლოთ. სამწუხაროა რომ ვერ გავიდა ფინალ ეტაპზე, მაგრამ იმედია რომ მომავალში ეს თვითონ ამ ფეხბურთელებს, თვითონ ამ გუნდს გამოადგება იმაში, რომ უფრო უკეთეს შედეგებს მიაღწევს. ძალიან გულდასაწყვეტია ის რომ დამატებით დროში ესეთი არა სამართლიანი განწყობა იყო მსაჯების მხრიდან, თუმცა ჩვენ გქონდა შანსი იმისათვის, რომ გავსულიყავით ამ ეტაპზე. არა უშავს ჩვენ მხოლოდ 2 თვის შექმნილი გუნდი ვარ და მე ვფიქრობ, რომ მომავალ წელს გვაქვს ძალიან რეალური შესაძლებლობა იმისა, რომ კარგად მომამზადოთ, წნარად და უფრო ობიექტურად მიუძღვეთ აი ამ მოსამზადებელ პერიოდს და უკვე ღირსეულად დავძლიოთ ჩემპიონთა ლიგის საკვალიფიკაციო ეტაპი. პირველი დასთავარია უნდა გავხდეთ ჩვენ საქართველოს ჩემპიონები და ამის შემდგომ უკვე გვაქვს რეალური შანსი იმისა, რომ მოვხდეთ საკვალიფიკაციო ეტაპზე.
თქვენ ნახეთ თუ რამდენად დაძაბული თამაში იყო. პირველ ტაიმში მოგების იმედიც კი არ ჰქონდა, თუმცა მეორე ტაიმმა ვითარება რადიკალურად შეცვალა და თამაში კარგი შედეგით დავასრულეთ. ჩვენთვის ეს გამარჯვება ძალიან მნიშვნელოვანია. დინამომ საკმაოდ კარგად ითამაშა, მოგების შანსი ჰქონდა, მაგრამ სამწუხაროდ ვერ გავიმარჯვეთ. პენალტიმ ყველაფერი გადაწყვიტა. ეს რომ არ მომხდარიყო, ნამდვილად მოვიგებდით, თუმცა ეს ფეხბურთია. ერთი იგებს, მეორე აგებს. რაც შეეხება ზესტაფონს, UEFA-ს ევროპის ლიგის პლეი-ოფის განმეორებით მატჩში საქართველოს ჩემპიონი სამშობლოში ნათამაშების 3-3 შემდეგ იან ბრეიდლის სტადიონზე ბელგიურ ბრიუგესთან 2-0 დამარცხდა. გაატარეთ ხელიზაფხული ეგვიპტეში ინტერკონტინენტალთან ერთად. ხურგადა, ეგვიპტის ოაზისი. დაგვიკავშირდით.